Cartuli Otsneba Morigi gadagdebistvis emzadeba sakonstitutsio tsvlilebebze uaris tkmis niadagi dges Irakli Kobakhidzem sheamzada. Amistvis Cartul Otsnebas archevnebidan sul randomime dge dasjirda. Martveli partia ambobs rom sakonstitutsio tsvlilebis valdebuleba ara aks. Amtsvlilebebit ki saarchevno sistema unda sheitsvalos da barieri daitsios. Opozitsia mzad aris parlamentshi khma mises tsvlilebebs, magram khelisupleba kidev ertkhel tsvlis pozitsias. Akhali politikuri trukis detalebze chveni korrespondenti Marta Kurasbediani moguqoba akhla pirdapir etershi. Cartul Otsnebis Morigi Vabanki, ase sheaphazis opozitsiashi dges, Cartul Otsnebis partiis tavmjdomaris pirdaperi ganzkhadeba, rom konstitutsia aris kargi da am konstitutsias shetsva ar shchirdeba. Es aris dges pirlad chainishna archevnobidan mesame dges sqdoma, romelsats praktikulad tsariel darbasshi mimdinareobda sakitkhebis ganxilva, dges ariqo khmauri, ariqo urtiert braldebebi gamdinare ikidan, rom opozitsiis flangi Практикулат царели да дгевандел пленарус кодомас уцгода фракция лело партнероба საქართველოსთვის განცხადება რომ ისინიც ბოიკოტის რეჟიმზე გადადიან სწორედ ლელოს ამ განცხადებას მოჰყვა ირაკლი ყობახიძის მყისიერი პოზიცია რომ თუ ოპოზიცია საკანონმდებლო ორგანოში არ იქნება ისინი არაპირებენ რომ საკონსტიტუციო ცვლილებები მეორე და მესამე მოსმენით მიიღონ Maravitar valdebuleba chven ar gvaqs, rom raime sakonstitutsiouleba miviqot. Ori didi opozitsiouri fraktsiis gareshe sqdomata darbashi darchenili otsneba rogorts chans Morigi gadagdebistvis emzadeba. Archevnobidan 3 dghis shemdeg parlamenti pirvelad sheikriba da mmartveli partiis mtavari satkmelits is iqo rom sakonstitutsio tsvlilebebis miqabaze uars ambobs. Ჩვენ გვაქვს დღეს დემოკრატიული კონსტიტუცია, სადაც დადგენილია პროპორციული საარჩევნო სისტემა 5%-იანი დემოკრატიული საარჩევნო ბარიერით. რა თქმა უნდა, ჩვენ გავაგრძელებთ მშვიდობას ბარიერის დაწევაზე, ეს იქნება სამშვიდობო თემა, მაგრამ რო არ შეიცვალოს არაფერი კონსტიტუციაში, ამით დემოკრატიულ განვითარებას არავითარი ზიანი არ მიადგება. თუ მომართველი პარტია პირობას ამჯერადაც დაარღვევს, ეს რიგით მესამე პოლიტიკური თაღლითობა იქნება. ქართულმა ოცნებამ სრულად პროპორციულ სისტემაზე გადასვლის პირობა ერთხელ უკვე დაარღვია. შედეგად პოლიტიკური კრიზისი მიიღო. შემდეგ იყო მიშელის დოკუმენტში ჩადებული პირობა, თუმცა ამ დოკუმენტიდანაც გავიდა. რაბედიელის ერთი მოსმენით უკვე მიღებულ კანონპროექტს ჯერ უცნობია. გარანტი ვალდებულება არ გვაქვს, რომ საკონსტიტუციო ცნობები მიიღოთ. შელობის გაგრძელება და შესაბამის გადაწყვეტილების მიღება არის და იქნება ჩვენი კეთილი ნება. ცნობებს, რომელიც ახლა განიხილება, ეს იყო ოპოზიციის მოთხოვნა, თუ ოპოზიცია პარლამენტიდან პარლამენტში თავის რაოდენობა შეამცირებს და არ იქნება საკმარისი ხმები რომ საკონსტიტუციო ცვლილებები იყოს განხილული და კენჭე უყაროთ ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ეს არის მათი პასუხისგებლობა. საკონსტიტუციო ცვლილებების მიღება მნიშვნელოვანია ოპოზიციისთვის, რადგან საარჩევნო ბარიერი დაიწევს და ყოველი მომდევნო არჩევნები მათ შორის რიგგარეშე სრულად პროპორციული სისტემით ჩატარდება. თუ ოცნების რიტორიკას მიუყვებით, ცვლილებების განხორციელება ნაციონალური მოძრაობის გარეშე არ შეუძლიათ. რა ხდება რეალურად? პარტიამ რომ სულ უარი თქვას კენჭის ყრაზე, რასაც არაპირებს, პოლიტიკური ნების არსებობის შემთხვევაში პარლამენტში 113 დეპუტატი ისედაც იქნება და ცვლილებებიც მიიღება. რას ნიშნავს არანაირი ვალდებულება არ გაგვაჩნია? ეს ვალდებულება პარლამენტმა აიღო, როდესაც დაიწყო ამ საკითხის განხილვა და ჩვენ მოქალაქეებს დავპირდით, რომ ეს საკონსტიტუციო ცვლილებები იქნებოდა განხორციელებული და ძალაში შესული. პრობლემა მათი სწორედ ეს არის, რომ საკუთარ სიტყვას ღალატობენ. ქვეყან არის ისეთ ვითარებაში, როდესაც ორად გახლეჭილია და აქ პარლამენტში რაც ხდება, ეს არის ხელისუფლების პასუხისმგებლობა. დიახ, მე არ ვეთანხმები ჩემ კოლეგებს, რომლებიც მანდატების დატოვებაზე საუბრობენ, ბოიკოტზე საუბრობენ, იმიტომ რომ გვერდზე გადგომის და ბრძოლის ველიდან გასვლის დრო არ არის. რესპუბლიკური პარტიის კრიტიკა დღეს იმ ოპოზიციონერების მისამართითაც ისმოდა, რომლებმაც საპარლამენტო საქმიანობას ბოიკოტი გამოუცხადეს. მათ შორის არის ლელო პარტნიორობა საქართველოსთვის. ფრაქცია მხოლოდ საკონსტიტუციო ცვლილებების კენჭის ყრაზე შევა. ბოიკოტის რეჟიმს მანამდე შეინარჩუნებს, სანამ ქვეყნის მესამე პრეზიდენტს სამოქალაქო კლინიკაში არ გადაიყვანენ. ლელო პარტნიორობა საქართველოსთვის ფრაქცია დღეს აცხადებს, არ მივიღებთ მონაწილეობას პარლამენტის პლენარული სხდომების მუშაობაში, სანამ სახელმწიფო და ხელისუფლება
არ უზრუნველყოფს მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის ადეკვატურ დაცვას. პროტესტის რეჟიმშია ნაციონალური მოძრაობა, რომელმაც ბოიკოტი ჯერ კიდევ არჩევნებამდე გამოაცხადა. შემდეგ იყო მანდატების დატოვების საკითხი, თუმცა დღეს მესამე პრეზიდენტის მოწოდებამ, რომ მანდატები საჭიროა, სიტუაცია რადიკალურად შეცვალა. ყველაზე მსხვილი ოპოზიციური პარტია საკონსტიტუციო ცვლილებების კენჭისყრაში მონაწილეობას მიიღებს და არც პარლამენტის დატოვებას აპირებს. Მე ვფიქრობ, ეს არის ჩემი პერსონალური პოზიცია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, მიუხედავად იმისა, რომ ტექნიკურად ჩვენი ხმები არ არის საჭირო ამ ცვლილებების მისაღებად და ქართულოცნებას აქვს საკმარისი ხმები, პოლიტიკურად ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია ოპოზიცია იყოს თანამონაწილე ამ ცვლილების, რომელიც მოგვცემს ხელისუფლების ცვლილების შესაძლებლობას არჩევნების გზით. ახლა მთავარი კითხვა, გაიტანს თუ არა კენჭისყრაზე ოცნება კანონპროექტს, რომელიც მომავალი პარლამენტის მრავალპარტიულობას გულისხმობს. დღევანდელ სხდომას თუ გადავხედავთ, ცარიელის სკამების ფონზე მმართველი პარტია სრულ კომფორტში იყო.